Sakalako sasamartlom bacho akhala yaklav tsinas darpatimrobashi datova shuamdgomloba akhvetis ghonizdiebis giraoti shetsvlis shesakheb dghemadel protsese datsvis kharem daaqena tumtsa mosamartlemes shuamdgomloba ar daaqmaqopila mosamartle besik bugianashvilis tkmit gatavisuflobuli akhala ya motsmebze zetsolas ganakhortsielebs amas ki braldebulis mkhridan protesti mokhva bacho akhala ya sasamartlos sitqit mimarta daqopili da mokmedi premier ministrebi politikur zetsolashi daadanashaula sitqis dasrulobis shemdeg man protestis nishnat sasamartlo protsesits datova ახლა ეს დაცვის მხარე ამტკიცებს რომ პროკურატურას პროცესზე სხვადასხვა მძიმე დანაშაულისთვის გასამართლებული ადამიანები მიჰყავს ამ ბრალდებებს პროკურორი უარყოფს სასამართლო დღეს ეგრეწოდებული ნაფლოღის სპეცოპერაციის საქმის განიხილავდა ძალაშია ის რისკები რომლებიც არსებობდა ბაჩანა ახალაიასთან მიმართებაში მისთვის აღკვეთი ღონისძიების გამოყენებისას კერძოდ თავისუფლებაში ყოფნის შემთხვევაში სასამართლოს მიაჩნიან რომ ბრალდებულმა შესაძლებელია ზემოქმედება მოახდინოს მოწმეებზე კერძოდ გასათვალისწინებელია ის მოება რომ მოწმე აბაღუამ რომელიც სამსახურებრივად ექვემდებარებოდა ბაჩანა ახალაიას არაერთხელ შეცვალა თავისი ჩვენება ამასთან საქმეში არსებული მოწმეები თანამდებობაზე ყოფნის დროს თანამდებობრივად ექვემდებარებოდნენ ბრალდებულს ასევე დასაბუთებულია სხვა ნაკლებად კაცი აღკვეთი ღონისძიების გამოყენების მიზანშეუწონლობა ეს არის ბინძური პოლიტიკური თამაში ნაძირავა ივანიშვილის ხოთ კორექტული არა ბატონო მოსამართლე მე საკმაოდ კორექტული ვარ და მაგ ადამიანის მიმართ რომელიც ჩვენი სახელმწიფოს წინააღმდეგ მოქმედებს რომელსაც მე მთელი ჩემი ცხოვრება მიუძღვნი და თემა ჩვენმა მეგობრებმა იმ ადამიანის იმ აძირავა ივანიშვილის ურთიერთობებში საქართველოს მტერთან ჩვენ ურთიერთობებში სასამართლოს მუჩავთ აი ეს არის მთავარი იმიტომ რომ ეხლა თითქმია ახალ ბრალს თქვენ როგორ გონიათ თქვენ გონიათ რომ ის ვადა მოვა რომელიც თქვენ გაქვთ საქმეში და ამოიწურება და მე იქით გადავჯდები ნუ რაც უკაცრავად ცხრა ბრალს მოიტანეთ კიდე და თქვენ ციცოდეთ ბატონო მოსამართლე მიუხედავად ჩემი პატივისცემისა პიროვნული პატივისცემისა აქვე სასამართლოს ველაპარაკებ საქართველოს საშუალებას თქვენ მე არ ვიცი ამ ეტაპისთვის რამ ხელაწერების შეგნები მაგრამ გარწმული თუ ჯერ არ არის ეს სასამართლო სადაც ეხა ჩვენ ვიმყოფებით აი ამის გათელვას ვცდილობთ რასაც ჩვენ მთელი წლების განმავლობაში ვემსახურებით პროკურატურამ დღეს წარმოადგინა მოწმე ჯონი ჯოხარიძე რომელიც როგორც გავიგეთ და შევიტყვეთ რამოდენიმე წლის უკან ეჭვიტანილი ყოფილა ცირეწლოვანი 10 წლის ბავშვის მიმართ გარტყული ქმედების განხორციელების ფაქტზე ასევე ეს ადამიანი ყოფილა ვინმე გურამ გვიანაშვილის წამების ფაქტზე ეჭვიტანილი და გამოძიებაც კი ყოფილა დაწყებული სწორედ ასეთი მოწმეები მოყავს პროკურატურას დღეს სასამართლოში და ასეთი მოწმეები ცდილობს ყოფილ სამხედროებს ჯარისკაცებს დაძდოს ბრალი სხვადასხვა დანაშაულში დაცვის მხარე სრულობს როდესაც იძახის რომ ჩვენი მოწმეები არიან სამართლები სხვადასხვა მძიმე დანაშაულებისთვის ეს არის ჩვეულებრივი დისკრედიტაცია მოწმეების რათა როგორმე მათ ასე ვთქვათ მოახდინონ ამ ადამიანების დისკრედიტაცია რეალურად ყველა ჩვენი თვითმხილველი მოწმე არის შემთხვევის ადგილზე იმ დღეს იყო შემთხვევის ადგილზე და საკუთარი თვალით იხილა ეს მძიმე